გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრს ბორის გოგიჩაიშვილის უფლებამოსილება ვადამდე შეუჩერდება. საკითხზე საკრებულოს ბიუროს სხდომაზე იმსჯელეს. მიზეზი გოგიჩაიშვილის მიმართ დაწყებული სამართლებრივი დევნა. საქმე ეხება ორგანიზებული ჯგუფის მიერ ალკოჰოლისა და უაქციზო სიგარეტის არალეგალურად წარმოებისთვის დაწყებულ გამოძიებას. საქმეზე დაკავებულია 7 პირი, მათ შორის არიან ყოფილი მოკრივე ბიზნესმენი გიორგი კანდელაკი და გორის საკრებულოს წევრი ბორის გოგიჩაიშვილი, რომელიც საკრებულოში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის მოადგილეა. რეგლამენტი ითვალისწინებს იმ დღიდან, როცა მიესჯება თავისუფლების აღკვეთა საკრებულოს წევრს, უჩერდება უფლებამოსილება და შემდეგ უნდა ეცნობოს მორიგ უახლოეს საკრებულოს სხდომას. დღეს ბიურო შეიტანს დღის წესრიგში მორიგი საკრებულოს სხდომის აღნიშნულ საკითხს და შემდეგ უკვე საკრებულო ცნობად მიიღებს შეჩერებას უფლებამოსილებისა ბორის გოგიჩაიშვილის.